იცოდით, რომ ევრო ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ვალუტაა მსოფლიოში? ის შეიქმნა ევროპის ქვეყნების ეკონომიკური გაერთიანებისა და სტაბილურობის გასაძლიერებლად. ევროს საფუძველი ჩაეყარა 1992 წელს მაასტრიხტის ხელშეკრულებით, რომელმაც გზა გაუხსნა საერთო ეკონომიკურ და მონეტარულ კავშირს. ქვეყნებს ვალუტაზე გადასასვლელად უნდა დაეკმაყოფილებინათ მკაცრი კრიტერიუმები: ფასების სტაბილურობა, დაბალი ინფლაცია და ფინანსური დისციპლინა. 1999 წელს ევრო ამოქმედდა როგორც საბანკო ვალუტა, ხოლო 2002 წელს უკვე მილიონობით ევროპელმა პირველად აიღო ხელში ერთიანი მონეტები და ბანკნოტები. ევროს ბანკნოტებზე გამოსახული ხიდები და თაღები რეალურ ნაგებობებს არ ასახავს. ისინი ევროპელი ხალხის, ევროპისა და მსოფლიოს შორის კავშირის სიმბოლოა. იცოდით, რომ სულ რამოდენიმე კვირის წინ ევროკავშირის ქვეყნების 21 წევრი გახდა ბულგარეთი და მისი ვალუტა ლევი ევროთი შეიცვალა. დღეს ევრო არის ევროკავშირის 21 ქვეყნის ოფიციალური ვალუტა, რომელსაც იყენებს 340 მილიონზე მეტი ადამიანი და ის აშშ დოლართან ერთად მსოფლიოს ერთ-ერთ მთავარ სარეზერვო ვალუტად ითვლება. ევრო ეს არ არის მხოლოდ ფული, ეს არის ერთიანი ევროპის სიმბოლო. არხი შექმნილია კომპანია მეროონსის მხარდაჭერით, რომ შთააგონო, წარმოსახვა და აღმოაჩინო, თუ როგორ აერთიანებს ევროკავშირი ადამიანებს უკეთესი ცხოვრების იდეით.